დღეს ჩვენ უნდა მოვამზადოთ 3 კილოგრამიანი უზარმაზარი ბურიტო, რომელიც გამოვიდა უდდის მკვლელი. გაუზიარე ეს ვიდეო ჩემ მალიკო მეგობარს, რომ ერთად მოვამზადოთ. აუცილებლად დაწერე კომენტარებში, თუ რამდენს გადაიხდიდი ამ უზარმაზარ ბურიტოში. ჯეკთან ერთად და რა თქმა უნდა სლობოდასთან ერთად. ვიდეო დაალაიქე, თორე სახლში მოგაკითხავ და კი იცი რასაც გიზამ. პირველ რიგში მოხარშეთ თავგასიებულები. დადგით ცეცხლზე და პირველი წამოდღების შემდეგ აუცილებლად თავზე დააფარეთ. მოსობაში დავწვეთ წითელი კომბოსტო. დავამატოთ უნდა ხახვი და ნიორი და ასევე ჩვენი მაიონეზი სლობოდაც. კარგად უნდა მოუღრიოთ და ჩვენი ქოუსლო მზად არის. მეორე სალათისთვის დაგჭირდებათ ავოკადო. კარგად უნდა დააქუცმაცოთ, მეგობრებო. ასევე წითელი პომიდორი, შავი იცით სადმე. შემდეგ დავჭრათ ხახვი. მოვასხათ ლიმონი და დავამატოთ კოკაინიც, ანუ მარილი. შემდეგ მოვამზადოთ სოუსი. უბრალოდ შევურიეთ სლობოდას მაიონეზი და სლობოდას კეჩუპი. და კარგად შეაჯანჯღალეთ. გადმოათრიეთ და ბოლო მოუღეთ ქათმის ფილეს. დიდი ხანი გეძებდი. მოვაყარეთ მარილი და პაპრიკა და შეწვით მაღალ ცეცხლზე. ბოლოს დავიწყოთ ჩვენი ბურიტოს აწყობა. გადმოვათანთალოთ სოუსი, ასევე ჩვენი უგემრიელესი ბრინჯიც, ზევიდან ქოუსლოუც. ქოუსლოუს შემდეგ მიდის ჩვენი მეორე სალათი, გუაკამოლი. კარგად რო წაუსმევთ, გადმოვათანთალოთ ჩვენი შემწვარი ქათმის ფილე. კაკაის სუნები ტრიალებს, უნდა ნახოთ. ბოლოს კი მოვაყარეთ სიმინდი, ასევე წითელი ლობიო. თქვენ თვითონაც იცით, რომ უგემრიელესი გამოდის, ამიტომ ლაიქი გლიჯეთ, მეგობრებო. ეს კი შეახვიე და გამოაცხვეთ, ეგ არის წარმატებები, გვრიტებო.